ჩემს ნეიერს ვასრულებ ბესო ჩუბინიძესთან. ბესო ბავშვობიდან არის გატაცებული კოლექციებს აგროვებს და თურის კოლექციებს აგროვებს, ვარსკვლავის არა, ამას თავად შევიტყობთ. ბესო მოვედი, მთელი განძი დამხვდა ხო აქ? ხო, ყველა გაგებით განძია, ღირებულების ფალსავირი დაწყებული დამთავრებული იდეურად. ნუმიზმატიკი ყოფილხარ? შენიშნება თუ ჩამოждები? ჩამოჯექი? ნუმიზმატიკი, ფილატელისტი, ავიც ამას რაზმატიკობა ქვია, არ ვიცი მართალი გითხრა. ამ წიგნის შესახებ მე მსმენია. და სწორედ ამ წიგნით მინდა დავასრულო საუბარი ჩემს მაყურებელთან. კარგი, მაშინ მოდი ამით დავიწყოთ განახებ აი სხვა ჩვენ. პირველი რაც მომხდა თვალში ეს არის კუპონები გახსოვს შენ? ერთ კუპონიანი და ასე შემდეგ. ეს გახსოვს ერთი მილიონი გქონია ორი. გქონია და მხოლოდ საღაჭი რეზინა მომსულია. კი, აი 100 მილიონი მქონდა ხოლმე და ნუ რაღაც ეს უკვე ის. შენ მილიონერი ვიყავ. აბა, ახლა ფიზიკურად ხო ხედავ მილიონერი. აი ეს არის თქვა ჩვენი დამოუკიდებლობის დასაწყისის პერიოდის, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ფულები. აქ არის სხვა ქვეყნის თანხის ძველი საბჭოთა კავშირის. აი ხალხო, ეს არის ის წითელი თუბნიანი, რომლითაც ადრე საქმეები კეთდებოდა ხოლმე. კორუფციის ხანა, რომ აი ეს ტლობანა კაცის ამბავში. მე ასე აი ძალიან ძვირფასი ფული უნდა განახო, ხა ქაღალდის, აი ეს არის დამოუკიდებელი საქართველოს ჟორდანიას დროინდელი ბონები გემახსოვება ასეთი. რამდენი წლიდან აგროვებ? 16 წლიდან ალბათ რა. 16 წლიდან დაიწყო შეგეგროვებინა ქაღალდის ფული. ასე 1898 წლის რესპუბლიკის უკვე ნახე და ორი ერთნაირი ფული, ერთი არის აბსოლუტურად ცოცხალი, მოკიდე ხელით არც კია დაკუჭული და მეორე ზუსტად იგივე, ნუ ხმარებაში მყოფი. ეს თითქოს ახალდაბეში იყოს, მაგრამ არც ერთი არ არის ყალბი. ხო ეს ნუ ეს ისევ ლენინის თავები 1800 წლების 1900 წლების ფულები, აქაც აი ძველი საქართველოს პირველი რესპუბლიკის როგორ აგროვებდი ბესო? პირდაპირ გაგებით ხიდულობდი ამას, შენ გემახსოვრებო ჩვენი მშრალი ხიდის დროინდელი. მშრალი ხიდი არის ერთი დიდი კოლექცია. კი, არის დამერწმუნე და ნუ იყო პერიოდი, როცა ამ ყველაფერს ვცვლიდით. ვიცნობდი მაშინ ბიჭებს მქონდა ის ინტერესი, რომ გაგვეცვალა ერთმანეთს. მე ძალიან საინტერესოა ეგ რკინის ფულის ფენომენი თვითონ იცი რა არის? აქ როგორც ძველი, ასევე ახალი. ძალიან ბევრი. აქ არის კოლექცია, საკოლექციო, მაგალითად მანეთიანების საკოლექციო. ეს არის ძალიან იშვიათი, ასე ვთქვათ, ეგზემპლარები რკინის ფული. გახსოვს მანეთიანი? როგორ არ მახსოვს სულ მანეთიანი? გეგონა თავი. არა, არც ისე ბებერი არა, ორი მანეთიანი მახსოვს. ვამბობ ხოლმე რომ ჩემ მოგთან არის შეუძლებელი, მაგრამ ერთადერთი საშუალება არსებობს, როგორც აი ესეთი რაღაცები. მაჩუკეთ ფული. არა, მაჩუკეთ აი მარკები, მაჩუკეთ აი ესეთი ძველი ნივთები. ეს მარკები საერთოდ მოვლენა, ასე ვთქვათ, ჩემს ისტორიაში აქ არსებობს აი ამის ყველა ქვეყნის რაც კი შეიძლება წარმოგიდგე. მე მაქვს ფოტოშოპის დამოუკიდებელი საქართველოს პირველი მარკა, აი ხა განახეთ ამ მარკას საკმაოდ ხარისხიანად შენახვა ეს ლენინი ნახე. ლენინის მარკა. ძველი კომუნისტი მაინც ხო იცი რას ნიშნავს. აი ერთი წუთი. ეს კიმელჩენი და რავი, აი ესენია. ნახე რასულთად არის 1991 წელს. არ მინდა რომ ამოვიღო გავყვიჭო. აი შოთა რუსთაველის 800 წლის თავისუფლად მიძღვნილი საკოლექციო მარკა. აი ესეც პირველი ქართული მარკები აი საკოლექციო. მოხდა ერთადერთი შემთხვევა, როცა ვიყავ 17 წლის შობლებს, ნუ ვიცოდი ხო ოჯახში ფული ხო ყველა ბავშვი იცის სადდებს თქვა ასე თქვა გადანახული. ავიღე 20 მანეთი და მოსკოვიდან გამოვიწერე მარკების დიდი კოლექცია. ის შესულია ახლა ამ მარკებში. და ეს იყო პირველი შემთხვევა, როცა მე ვერ გავბედო და ვერ ვთხარი ჩემ მშობლებს, რომ იცით მიყიდეთ ეს მარკები, იმიტომ რომ მოსკოვში გამოვიდა, თბილისში არ იყო ეს საკუთრებული ვიყავი მაშინ და გამოვიწერე და სადღაც ორ თვეში ჩამომივიდა ის მარკები. აი რას ნიშნავს კოლექციონერის წე? იმისათვის რომ საკუთარ კოლექციას შეღმატოს მოიპარა. პრობლემის დაუკითხავად ავიღე, მაგრამ დღესაც უხდიდი ჩემს და მამაჩემს მადლობას. აბადეროცი მანეთი მოყარეთ. მაშინ მაპატიეს ეს ხოლმე, იმიტომ რომ თითოეული მარკა დამიჯერა, აი რაღაცას გეუბნება და აქედან სწავლობ. ნუ ინტერნეტიდან ხო სწავლობ დღეს ბავშვი, მაშინ არ იყო ინტერნეტი. აი ეს იყო ჩვენ ინტერნეტი მარკებზე. მართლა აქედან აი როძე 9 პლანეტა აქ რაღაცა თქვა ასეთი ჯიში ზაღლია ასე. კოკეს პანელი გაგონილი არ მქონდა და მარკიდან გავიგე. ამით ვამაყობ მე.
ვამაყობ, იმიტომ რომ ეროვნულ ბიბლიოთეკასთან ჭკის შეიძლება არ კონდეს. ქართული აზრი. ეს არის ძველი საშკიბული. აი დამოუკიდებლობის 1999 წლის ირაკლი წერეთელი რო უშვებდა პრეზიდენტის დევნილობაში გამოშვებული გაზეთები, ასე ვთქვათ. ხედრიონის გაზეთი იცოდი რომ ხედრიონის გაზეთს უშვებდა საკუთარს? გიორგის გამოცემული გაზეთები. ანუ აი საზღვარგარეთ გამოშვებული საქართველოს რესპუბლიკის ძველი გაზეთები, ასე ვთქვათ. აი, ანუ გაზეთები, რომელიც დამოუკიდებელი საქართველოს ძალიან დიდრულ ისტორიას. ეს იცი რა მითხარი შენთვის რა არის კოლექციონერისტი? ალბათ ჭკვიანი. იმიტომ რომ თუ ეს გაქვს იმისთვის, რომ ინახო და გერქვას კოლექციონერმა სულელი. თუ ეს გაქვს იმისთვის, რომ უკვე წაკითხული გაქვს ეს ყველაფერი, თუნდაც ამ ფულიდან აი ძალიან ბევრ რაღაცას გაიგებ, ხო? აი ვიღაცა ავიღოთ ლენინი, ხო? უნდა იცოდე ადამიანო ვინ იყო ლენინი, შენ დროის ტირანი, თუ არა წინა დროის ტირანი. ეს თუ არ გაქვს წაკითხული, გამოგივა როგორ იცი დღეს რო წიგნებს ყიდულობენ და თაროს დასადებად რო აკრობენ კოლექცია და კოლექცია მაქვს წიგნების და ტომებიო. აი ასე რო არ იყოს. ალბათ ვისაც ეს ყველაფერი აქვს ორ რიგად შეგვიძლია დავყოთ ან ძალიან სულელი ან ძალიან ჭკვიანი. ძალიან სულელებს დღეს ძალიან დიდი კოლექციის პატრონები არიან. მაგრამ მათ არც კი წაკითხულიც კი არ აქვთ ეს ყველაფერი და ნანახიც კი არ აქვს თქვა იმ მარკის შინაარსი ასე ვთქვათ რა. როდესაც ცნობილ ადამიანებთან მივდივარ ამასთან ხილად. და ბავშვობაში განსაკუთრებით იყო რომ გინდოდა რომ მისი ავტოგრაფი ჰქონოდა და ამისთვის იღწვოდიან მამას თხოვდი რომ იმას გთხოვ ხელი მოაწერინიან გოხაზე დამაწერე. ეს არის ადამიანი რომელმაც მოიფიქრა ეს არაჩვეულებრივი რამ და ამ ყველაფერს დაარქვა ოქროს წიგნი. ბესოს გააჩნია თითქმის ყველა ცნობილი ადამიანის ხელმოწერა. ჯერ კიდევ შესავსებია. აქ თანამედროვე მომღერლები არ ყავს. იცი როგორ არის? შენ თანამედროვე დაარქვი, წარსულის დაარქვი, არ აქვს მნიშვნელობა. შეიძლება იპოვო ვიღაცები, ხა სადღაც ირაკლი წერეთელს და ჯეიმს ბრაუნს ერთ გვერდზე იპოვი, ხო? იქ შეიძლება აღმოჩინო ჯეიმს ბრაუნის ხელმოწერაც. აი არ დაგავიცი ჯეიმს ბრაუნმა რა დამიწერა? It's a cool boy, ჩემზე თქვა, იცი რა? სიგარეტის ანტიკამპანია გავაკეთებინეთ, ცხონებულს, როცა აკეთოს. It's a good boy, good and cool boy. No smoking როგორც იქნება. მაშ ასე მე ჩემი მოიაჟი როგორც უკვე აღნიშნე ბესოსთან უნდა დავასრულო. აქ კიდევ ძალიან რო საინტერესო რამეს გავეცნობი. თქვენ კი უბრალოდ გირჩევთ რომ ყველაფერი დაიწყეთ ერთით. შემდეგ ის შეისწავლეთ კარგად და თავისით გამრავლდება. კოლექციონერისტი ჭკვიანი ადამიანიო. როგორც ჭკვიანი ადამიანები ამბობენ.